Ინდებირო შემდეგ წეგებში მაქსიმალურად ნაკლები იქნება შეცდომები და ზოგადად შევეცდები რომ საერთოდ არ დაუშვა შეცდომები. ანი გავიჩი ანი ტოლი ფეხებით იმოძრავე ტოლი თუ ეს ბაჩო ვიდი ტოლი ტოლი ეგეთ პროფესორი და პარიზში იმედია გიხილოთ ფინალებში და ძალიან გაგვახარებით. ის უკვე ძალიან ბევრ წარმატებას კარგად იყავით. ხოთ ყველამ დაუმესიჯოთ ყველაზე მაგარ წყვილს, ტოლის და სალომეს. ნომერზე 95-108. მე უჭერ ტოლი ბოისას ხარს დარწმუნებული ვარ, მას უფრო მეტი შეუძლია ვიდრე მამბო ოტოში ვარ ხა? ტოლი ცოტა მეტი ელასტიურობა არის საჭირო, ხო ხდები? ასე რომ თქვენც დაუჭიეთ მას მხარი და დაუმესიჯეთ ნომერზე 95-108. მხარი დაუჭირეთ ტოლის და სამების და დაუმესიჯეთ ნომერზე 95-108. წარმატებები ტოლიკო. ვიდი ტოლიკო, აბაშენიცი ამას და ჩვენ მოუგებთ აბაშენმა მოიგა, ბადავა. წინა ტოლი ცოტა ჩავარდა, ხო? ცოტა არა, კარგად ჩავარდა, იმიტომ რომ შეგვეშალა ნომერი. სახეზეც დამემიჩნა. ძალიან სწორი იყო, რომ აუტსაიდერებს ვიყავით და მე ვფიქრობ, რომ საჯერმაც ძალიან დაგვინდეს, იმიტომ რომ მე ვთვლიდი, რომ ყოველას ერთიანი ნაეციია, იმიტომ რომ იქ ცეკვა არ იყო. ამიტომ მე პირიქი ძალიან დიდი მადლობელია, რომ ესე ხარში დაუდგნენ, დაგვიდგნენ. გავაკეთე ერთი მოძრაობა, გავაკეთე. ვაიმ გაკეთება. ასე მე შემეშალა, ყოველას ეშლება რა. პროფესორ მოცეკვავეებსაც ეშლება, რომ მე რო შემეშალა, ნუ არა უშავს. სამაგიეროდ პროგრესი იქნება ყველანაირად. მაგაზე ცუდად ვერ ვიცეკ. ცეკვავთ ესპანურ, ცეკვავთ ასატო. გლადიატორიდან ავიჩიეთ. ცოტა რაღაცა უცხო საჩვენებელი გამოდის. მოულოდნელი. ცოტა როლი მაქვს. სხვალი. აგრესიო არ მინდა რა ისე დავტოვო პროექტი რომ ანუ არ ვანახო ხალხს რეალურად შემიძლია რაღაც ის გაკეთება 95 108 მისვას მოსიძახე